Acarii sumaglesi sapcio sarcevne pșimonățile sarcevne subiecte bistvis rigiti nombre bigani sa zroa sagit hiuskos hdoma zedam tkitsta sarcevne subiecte smiet sa cesat zleblubba gamo iganon igive nombre birac sakartvelos parlamenti soriate stormedi zli sarcevne pșimonățile obistvis mieni jat. Subiecte, რომლებიც მონაწილეობენ უმაღლეს საბჭოს არჩევნებში, მიენიჭათ რიგითი ნომერი. ძირითადად ეს არის ნომრები, რომლითაც ისინი მონაწილეობენ საქართველოს პარლამენტის არჩევნებში. Გამონაკლისია მხოლოდ ერთი საარჩევნო სუბიექტი, ეს არის დემოკრატიული სიმართლის პარტია, რომელიც არ მონაწილეობს საქართველოს პარლამენტის არჩევნებში და მონაწილეობს მხოლოდ აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებში.